უბედური შემთხვევა თუ განზრახმკვრელობა თბილისში 65 წლის მამაკაცის საცხოვრებელი სახლის აივანზე მოკლული იპოვეს. დაღუპულია თავდაცვის მინისტრის მოადგილის გიორგი ბუთხუზის სიმამრია. ირაკლი ვაჩიბერაძე იმყოფება შემთხვევის ადგილზე. ირაკლი, რა განცხადებები კეთდება ოჯახში და რა სწყვებიან თვითმხილველები? სოსო, შემთხვევა იმ დროს მოხდა, როცა 65 წლის მამაკაცი საკუთარი საცხოვრებელი სახლის აივანზე სიგარეტს ეწეოდა, რა დროსაც მოპირდაპირე კორპუსის ფანჯრიდან ნაგანის სისტემის იარაღიდან ბრმა გასროლა მოხდა, რომელიც მამაკაც მოხდა. დაჭრილი მამაკაცი ადგილზე გარდაიცვალა. მომხდართან დაკავშირებით მამაკაცის ოჯახის წევრებს საუბარი არ სურთ. ის თავდაცვის მინისტრის მოადგილის გიგა ბუთხუზის სიმამრი არის. მომხდართან დაკავშირებით ასევე კომენტარი გააკეთა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის გილემ ნათია მეზრუშვილმა, რომელმაც განაცხადა, რომ მამაკაცი, რომელმაც ცეცხლსასროლი იარაღიდან გაისროლა, მისი დაკავება ადგილზევე მოხდა. აი, კორპუსიდან ისროლესო და რა ისროლა, არ ვიცი. ეგრე აი ეგ უყური მოუკარი. ადგილზე გადაიცვალა? გულში მოხდა, რა ვიცი. ლიფტი ორი იყო და თან ამ მარდა იყო სახშიო და ბალკონზე იყო სიგარის მოსაწევა თო გამოსული და ნახემ და ვიღაცას გაუვარდა ანისრო რაღაცა და შემთხვევით ანასვამივა რაღაცა შემთხვევით და მოხდა თორე ისეთი კაცი იყო მაგას ან ვარიანტი არ არსებობს. გამოძიება მიმდინარეობს და დეტალები როგორც კი გახდება ცნობილი დამატებით შეგატყობინებთ, რაც გავრცელდა ინფორმაცია ეს არის. მომხდართან დაკავშირებით გახარიას უწყება აქტიურ საგამოძიებო მოქმედებებს ახორციელებს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 63 წლის მამაკაც თავისუფლების აღკვეთა 7-დან 14 წლამდე ემუქრება. მადლობა ირაკლი, ეს ირაკლი ვაჩიბერაძე იყო.